მწერლები და პოეტები ამჯერად საოკუპაციო ხასთან მდებარე სოფელ წითელუბნის სკოლას სტუმრობდნენ, სადაც მოსწავლეებთან და პედაგოგებთან ერთად ერთობლივი ღონისძიება მოაწყეს. მოსწავლეებმა დამსწრეებს საკუთარი სოფლის დაარსების შესახებ უამბეს, პოეტებმა კი საკუთარი ლექსები წაიკითხეს. ორგანიზატორების თქმით, მსგავსი ღონისძიებების მიზანია მოსწავლეთა ცოდნის გაღრმავება და იმდობის აღდგენა, რომელიც ქართველებსა და ოსებს შორის იყო. პროექტის ფარგლებში მოსწავლეებმა მოიძიეს მასალები სოფელ წითელუბნის შესახებ. რადგანაც ვფიქრობთ, რომ სოფელ წითელუბანზე ისტორია არ იყო დაწერილი და ახლა მოსწავლეებმა ბევრი მასალა მოიკვლიეს უხუცესი ცხოვრებლებისგან. მინდა ვთქვა, რომ ეს პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ მოსწავლეები ეჩვევიან ამით კვლევას, ძიებას, რაც მათ განვითარებას უწყობს ხელს. გარდა ამისა, მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან კარგი ფაქტია ის, რომ მწერლები შემოვიდნენ სკოლაში. ის, რომ მოსწავლე ადგილზე მოისმენს თავად მწერლის მიერ წაკითხულ ლექსებს, გაიცნობს მათ, რომლებსაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან ნაკლებად ხდება და ხდება ასეთი შემთხვევები, ვფიქრობ, რომ მისცემს მათ ძალიან დიდ სტიმულს. ასევე გაუღრმავდებათ ინტელექტი და ცოდნისკენ შეიძლება ითქვას, რომ ნამდვილად აიღებენ ხელში წიგნს და იქნებიან უფრო განათლებული და წარმატებული მოსწავლეები. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ აი ეს შხამიანი არტერია, რასაც ქვია სიძულვილი, საკუთარი ხელით გადავჭრათ და შემოქმედებით ინტელექტუალური, თუგნებად ლიტერატურული, კულტურული კავშირებით, სახალხო დიპლომატიით გავაკეთოთ ყველაფერი, რომ ჩვენ შორის აღდგეს ის ურთიერთობა და კეთილმეზობლური, კეთილმეგობრული დამოკიდებულობა, რაც საუკუნეთა განმავლობაში არსებობდა ჩვენსა და ოს მოძმე ერებს შორის, ჩვენსა და აფხაზ ძმებს შორის. რატომ მაინც და მაინც სკოლაში, სტუმრად სკოლაში? კითხვაზე პასუხი ძალიან მარტივი და კონკრეტული გახლავთ. რამე თუ თაობები იზრდებიან, იცვლება მსოფხედვა, იცნება ცნობიერება და ახალგაზრდობა უნდა იცოდნენ, რა იყო გუში. რამე თუ ჩვენი ურთიერთ გადაყვარების უფლება ჩვენ არ გვაქვს და ამის უფლებას ვერ მივცეთ ვერც თაობას, რამე თუ ამათ უნდა უყვარდეთ ერთმანეთი, ამათ უნდა ჰქონდეთ კლავინდებური ტრადიციული კეთილმეგობრობა. ღონისძიებას ესწრებოდნენ გორის მუნიციპალიტეტის ტურიზმისა და კულტურის განვითარებისა და ხელშეწყობის სააგენტოს წარმომადგენლებიც. მათ მსგავსი პროექტების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. პროექტი მწერლების სტუმრად სკოლაში ძალიან წარმატებული პროექტია. ამ პროექტს ბატონი ვაჟა ახორციელებს სხვადასხვა სკოლებში. ეს პროექტი განხორციელდება სოფელ მერეთში, სოფელ აძუში. ბავშვების ჩართულობა იყო ძალიან საინტერესო ამ პროექტში. მე მინდა წარმატებები უსურო სამომავლოდაც ბატონ ვაჟას და უსურო შემოქმედებითი წინსვლა ცხოვრებაში. დღევანდელი დღე ფიქრობ კარგი საფუძველია ჩვენი შემდგომ პრო უჭიდრო ურთიერთობების ასეთ ზონებში ეროვნული სულისკვეთების გაღვივება, საზოგადოებრივი კულტურული ცნობიერების ამაღლება, ერთობის შეგრძნება მიგვიყვანს მიზნამდე, მიზანს, რომელსაც ჰქვია ჩვენი დაკარგული მიწების შემოერთება და ზოგადად ჩვენი ქვეყნის გამთლიანება. შეგახსენებთ, რომ პროექტის ფარგლებში მწერლები და პოეტები გორის მუნიციპალიტეტის იმ სოფლის სკოლებს სტუმრობდნენ, რომლებიც საოკუპაციო ხასთან მდებარეობს.